წელს მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ერებსაც მოუწიათ სირთულეების გადატანა. თუმცა რამდენადაც ქვეყნები ცდილობენ COVID-19-ის გავლენასთან გამკლავებას, უფრო და უფრო აშკარა ხდება სტაბილური და ძლიერი ერის ბრენდის ღირებულება. Სწორედ ეს არის მიზეზი, რის გამოც Brand Finance-ის National Brands-ის ყოველწლიური ანგარიში, რომელიც მსოფლიოში ყველაზე ძლიერი ბრენდების რეიტინგებს ადგენს, პანდემიურ 2020-ში ოდნავ განსხვავებულია. ყოველწლიურად სხვადასხვა ერის ბრენდების ღირებულება იზომება, მთელი რიგი მეტრიკისა და მონაცემების გამოყენებით. ერებს შეფასება 10 ქულიანი შკალიდან ეძლევათ. რაც შეეხება წლევანდელ ტოპ 10 უძლიერეს სახელმწიფოს, სია ასე გამოიყურება. სიის ბოლოს 100 ადგილზე გავიდა ნიდერლანდები 78.6 ქულით. მას 79.1 ქულით მოჰყვება საფრანგეთი, შემდეგი კი დანია 79.3 ქულით. ხოლო იაპონია მას 0.2 ქულით უსწრებს და მთლიანობაში შეფასებულია 79.5 ქულით. სიაში მეექვსე ადგილს იკავებს სინგაპური 81.1 ქულით, რომელსაც მოჰყვება კანადა 81.7 ქულით. ხოლო ამერიკის შეერთებულ შტატებს რეიტინგში სულ 82.8 ქულა აქვს მინიჭებული. რაც შეეხება ტოპ 3 უძლიერეს ერს, ის ასე ნაწილდება: შვეიცარია 82.9 ქულა, გაერთიანებული სამეფო 83 ქულა და სიის სათავეში დგას გერმანია 84.9 ქულით. საგულისხმოა, რომ 2015 წლიდან სინგაპური ყოველთვის პირველ ადგილზე იყო, როგორც ყველაზე ძლიერი ერის ბრენდი, მსოფლიო დონის განათლების, დაბალი კრიმინალისა და აყვავებული ეკონომიკის გამო. თუმცა წელს გერმანიამ მას პირველობა წაართვა და ანალიტიკოსები ამის მიზეზად კანცლერ ანგელა მერკელის COVID-19-თან ეფექტურ ბრძოლას ასახელებენ. წელს Brand Finance-მა ინდექსს ასევე დაამატა ახალი საზომი. ეს არის ეგრეთ წოდებული რბილი ძალა, ანუ მისი საერთაშორისო რეპუტაცია და გავლენა. შედეგები კი ასეთია: 100 ადგილზე გავიდა რუსეთი 51 ქულით, შემდეგ მოდის შვედეთი 51.9 ქულით, შემდეგ შვეიცარია 54.5 ქულით. სიაში მე7 ადგილზეა კანადა 54.5 ქულით. მას მოსდევს საფრანგეთი, რომელსაც 4 პუნქტით აქვს შედეგები გაუმჯობესებული და მთლიანობაში მისი ქულა შეადგენს 58 ნახევარს. შემდეგია ჩინეთი 58.7 ქულით, რომელსაც მოჰყვება იაპონია 60.2 ქულით. საპატიო მესამე ადგილს იკავებს გაერთიანებული სამეფო 61.8 ქულით. მეორე ადგილზე გავიდა გერმანია 61.9 ქულით, ხოლო სიის სათავეში ამერიკის შეერთებული შტატები მოხვდა და ქვეყანამ 67.1 ქულა დააგროვა. საინტერესოა ისიც, რომ რბილი ენერგიის ინდექსის მიხედვით გერმანიამ სიაში მეორე ადგილი დაიკავა, ხოლო სინგაპური ტოპ 10 ჩამონათვალში არც კი მოხვდა. ამის მთავარი მიზეზი კი ისაა, რომ გერმანიამ შეძლო სინგაპურის, როგორც ყველაზე ძლიერი ქვეყნის ბრენდის დაძლევა პანდემიურ 2020-შიც კი.